უსაფრთხოების სამსახურზე საპარლამენტო კონტროლის მონიტორინგის შედეგები წარადგინა დემოკრატიის კვლევის ინსტიტუტმა. ანგარიში, რომელიც 8 თვიან პერიოდს აჯამებს, კრიტიკულად არის შეფასებული უსაფრთხოების სექტორში შემავალ უწყებებზე ზედამხედველობისა და კონტროლის არსებული მექანიზმების ეფექტიანობა. საქართველოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური წლების განმავლობაში ჩამოყალიბდა როგორც ერთ-ერთი ყველაზე დახურული უწყება. სწორედ ამის გამო იყო, რომ ევროპულმა კომისიამ ერთ-ერთი რეკომენდაცია, რომელიც საქართველოს თავის დროზე მისცა, უკავშირდებოდა იმას, რომ ამ სამსახურზე საპარლამენტო ზედამხედველობა გაზრდილიყო. ჩვენ 2024 წელს შევაფასეთ, რამდენად მოხდა რეალურად ამ ზედამხედველობის განხორციელება და მივედით დასკვნამდე, რომ საპარლამენტო კონტროლი სუსზე იყო უკიდურესად. ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ საპარლამენტო კონტროლის სუსზე არ არსებობდა. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური აკეთებს ხოლმე განცხადებებს, რომ იწყება კონკრეტულ საკითხებზე გამოძიება და ეს განცხადებები ემთხვევა ხოლმე რატომღაც საარჩევნო წელს ან თუნდაც საპროტესტო პერიოდს, რაც ქვეყანაში შეიძლება მიმდინარეობდეს და ძირითადად ეს საკითხები ეხება ქვეყნის ძალადობრივი გზით შეცვლას, თუმცა მიუხედავად იმის, რომ არის ხოლმე კონკრეტული განცხადებები, საზოგადოებას არ აქვს ხოლმე ინფორმაცია, რა გააკეთა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა რეალურად, წაუყენა თუ არა ბრალი კონკრეტულ საკითხზე და რა ღონისძიებები გაატარა ზოგადად. ამის საპასუხოდ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურზე არ ხორციელდება სათანადო კონტროლი.